ეთერშია გადაცემა ყველა ფერი. მე მირადა ჭარხალაშვილი ვარ. წარმოგიდგენთ ჩემი გადაცემის სტუმარს. ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრის დირექტორს ქალბატონ ნანა წერეთელს. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, როგორ წანდებით? მადლობა, მეც მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, დაინტერესებისათვის. მადლობა თქვენ რომ გამონახეთ დრო, თუ მზად ხართ, შეგვიძლია დავიწყოთ გადაცემა. ბატონო. გვითხარით, როდის და სად დაიბადეთ? დავიბადე ჭიათურაში, ჩემთვის ყველაზე საყვარელ ქალაქში. ძალიან საინტერესო დროს და თუ ამბობ დროს ბევრს ვფიქრობ ხოლმე მირანდა ამაზე, რომ თუ მე-20 საუკუნეში უნდა დაიბადოს ადამიანი უკეთეს დროს და ვერც ადგილს ვერ ისურვებდა და ინატრებდა, იმიტომ რომ 60-იანი წლების ბოლოს დავიბადე. და წარმოიდგინეთ, ბავშვობა გაატარო 70-იანი წლების ჭიათურაში. მერე ზეგი სტუდენტობა და ახალგაზრდობა გაატარო 80-იანი წლების თბილისში. ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და ღვთისაჩუქარია პირდაპირ შემიძლია ვთქვა. მოვეწარეთ იმ არაჩვეულებრივ ქალაქს, პატარას, ლამას, ძალიან დიდარს და თავისი სიმდიდრით ალბათ ამ კონტინენტზე განთქმულს. და რაც ყველაზე მთავარია, ეს ქალაქი მდიდარი იყო იმ საზოგადოებით, იმ ადამიანებით, იმ საქიქმე დასახლებულნი. და მთელი ჩემი ბავშვობა გასხლოსნებული იყო ამ ადამიანებთან ურთიერთობით. ასე რომ ჩემი დაბადება ძალიან ბედნიერი იყო ჩემთვის ამ ქალაქში. აი, ბავშვობას კიდევ უფრო ღრმად რომ წავიდეთ, როგორ გაიხსენებთ ბავშვობას, სადაც ატარებდით, ყველაზე მეტად რა გაბრუნებთ ბავშვობაში? რა თქმა უნდა ეს ქალაქი და რა თქმა უნდა ეს უბანი. თუ დრო გვაქვს ჩვენ ორი სიტყვით მინდა რომ შევეხო ამ თემას, იმიტომ რომ ჭიათურა თავისთავად მოგეხსენებათ არ არის ქალაქი როგორც ძალიან გრძელი ისტორიის, ხო, რაღაც 130 წელს მოიცავს მთლიანად ქალაქის ისტორია. და მე და ის ოჯახი, სადაც მე დავიბადე და გავიზარდე, აი ბაბუას, ჩემი ბაბუას, გამზრდელი ბაბუას, მამა იყო პირველი თაობა, ვინც ჭიათურა დაარსა, პირველი, ვინც დასახლდა, სახლები ააშენეს ჭიათურაში, აი ეს თაობა იყო. და თავისთავად იყვნენ ძირძველი ჭიათურები. ყვირილის მარჯვენა სანაპიროზე იყო ორი ცნობილი გვარი, რომელიც ალბათ მოგეხსენებათ, არიან ძირძველი ჭიათურული გვარები. აი ლეჟუბანს რო ვახსენებთ, ახლა ცნობილი უბანია, ხო? ლეჟავების უბანია, ლეჟავებიდან მოდის. ლეჟავების გვარი იყო და იყო ვაშაძეების გვარი. ვაშაძეების უბანი იყო ის, სადაც გავიზარდე და სადაც ასე თქვა, ჩემი ბავშვობა გავატარე ძალიან. ეს იყო არაჩვეულებრივი ადამიანებით დასახლებული უბანი. ეს იყო ხალხი, რომლებიც იყვნენ აი ძველი ინტელიგენტები, შემიძლია ვთქვა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით. და ალბათ ჭიათურლებს, აი წინა უფროსი თაობის ჭიათურლებს ძალიან კარგად ახსოვთ თაობა, რომელმაც შექმნა ჭიათურაში არა მარტო მანგანუმის მრეწველობა, არამედ შექმნა ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო სხვა სფეროებიც, საგანმანათლებლო სფეროც და შექმნა კულტურული სფეროც. ძალიან ცნობილი ექიმები იყვნენ ქალბატონი ნუნუტუსკია და ქალბატონი სოსოკიგნაძე და ის ოჯახი, ეს ხალხი იყვნენ ისინი, ვინც იყვნენ ვაშაძეების შთამომავალნი. რებეკა ვაშაძე, ვისი სახლიც იყო აი ის და უბანი და ეზო, მისი ბაბუას და მამის ოჯახი იყო პირველი მეუღლე ცნობილი ქართველი მწერლის კონსტანტინე გამსახურდიასი. ეს ისტორიულად ცნობილი ამბავია და კონსტანტინე გამსახურდიას განათლების მიღებაში ჭიათურას და ჭიათურ მანგანუმის მრეწველობას ამხელა წვლილი აქვს, კარგად მოგეხსენებათ, იმიტომ რომ გერმანიაში სწორედ ჭიათურის მანგანუმის ასე ვთქვათ მრეწველებმა გაამგზავრეს კონსტანტინე და მიაღებინეს ის არაჩვეულებრივ განათლებაც. აი ეს ოჯახი იყო ძირითადად, აი ის რომელიც კრებდა ჭიათურაში ძალიან საინტერესო საზოგადოებას, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იმართებოდა და ძალიან თბილად მახსოვს ეს ყველაფერი არაჩვეულებრივ ადამიანებთან კავშირი და აი ბავშვის მეხსიერებას ეს ძალიან ისე აღებეჭდება ხოლმე და მთელი ცხოვრება თან გამყვა და მომყვება დღემდე ის სიტყვა, რომელიც აი მაშინ სუფევდა აი ამ უბანში. სამწუხაროა, რომ დღეს
ეს უბანი გაცარიელდა. ეს იყო მოგითხარით მარჯვენა სანაპირო ყვირილის სახელო მარცხენა სანაპიროზე იყვნენ აი ის მრეწველები დასახლებულები პირველი მრეწველები ამ შესახებ ვერ საუბრობთ ხოლმე ჩვენ რომელთაც მანგანუმის მრეწველობა დააარსეს და საერთოდ ქალაქი დააარსეს ჟიათურაში და აი ეხლა სადაც ცნობილი ჩვენი სასულიერო სამრევლო სკოლა იქ ყოფილი ბაღის შენობა იყო მოგახსენებათ აი იმ ტერიტორიაზე იყო პირველი საჩოგბურთო კორტები და ეს საჩოგბურთო კორტები იყო ერთ-ერთი მანგანუმის მრეწველის ცნობილი ასე ვთქვათ მაიაშვილის ეზოში განთავსებული და იქვე იყვნენ წერეთლები, იქვე იყვნენ ასე ვთქვათ ოთხმეზურები და ძალიან საინტერესო ადამიანები, რომლითაც ევროპაში მიიღეს განათლება, ძალიან კარგად მოგეხსენებათ, ჩამოვიდნენ შემდეგ საქართველოში, მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რას ნიშნავდა ჭიათურაში მანგანუმის მრეწველობის განვითარებას, არა მარტო ამ ქალაქისთვის, არამედ ქვეყნის განვითარებისთვის, მისი მომავლისთვის და აი ასე შექმნეს და განავითარეს ქალაქი. ამიტომაც არის რომ ჩვენ ქალაქი ერთ-ერთი უნიკალურია თავისი დაარსების ისტორიით და გარდა ამისა ეს არის ქალაქი რომელმაც აი პირველმა განავითარა მთელს ალბათ ამიერკავკასიაში სამრეწველო წარმოება და ასე ვთქვათ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს ჩაუყარა საფუძველი. ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო ასე ვთქვათ საზოგადოება მაშინ ვინც ქალაქი თავისი ინფრასტრუქტურით დააარსა, განავითარა და შემდეგ გეზი მისცა იმას რომ მანგანუმის მრეწველობა კარგად განვითარებულიყო. თქვენი ოჯახი გაგვეცანით. ჩემი ოჯახი ამჟამად ჩვენ სამიდები ვართ და ჩემ დას საბედნიეროდ ჰყავს 6 შვილი, 5 ვაჟკაცი და 1 ქალბატონი, რომლებიც არიან ჩვენთვის ყველაფერი, სამივე დებისთვის და პატარა ადამიანებს ვცდილობთ, რომ მთელი ჩვენი ენერგია, ძალა და რესურსი ყველანაირად გაუნაწილოთ. თქვენი პროფესია გაგვეცანით ახლოს. პროფესია ჩემო ციფასო მე სახელმწიფო უნივერსიტეტი ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი დავამთავრე ფილოლოგიის ფაკულტეტი 1 და შემდეგ გავიარე იგივე უნივერსიტეტის ბიზნესის უმაღლესი სკოლა ბიზნეს იურისტის სპეციალობით ეს პერიოდი ყოველთვის აუცილებელი იყო რომ რაღაც ესე თქვა გარდა ფილოლოგიისა კიდევ რაღაც დამატებითი პროფესია აგვეთვისებინა ყველას შემდეგ ჩემი სტუდენტობის შემდეგი ხანა დაემთხვა იმ პერიოდს როდესაც სახელმწიფო ასე ვთქვათ შედგა სრულიად ახალი განვითარების გზაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს არის 1995 წელი და ძალიან მძიმე 5 წლიანი ქაოსური, ასე ვთქვათ, შიდა ომების შემდეგ ქვეყანამ დაიწყო ახალი განვითარება და მე ვთვლი რომ 1995 წლის ნოემბრის არჩევნები იყო გარდამტეხი ეტაპი სახელმწიფოს მშენებლობაში და ჩემმა თაობამ მაშინ არა მარტო მე ძალიან ბევრმა ჩემი თაობის წარმომადგენელმა მიიღეთ გადაწყვეტილება რომ ჩვენს ასე ვთქვათ აი ამ სახელმწიფოს მშენებლობაში მაქსიმალურად შეგვეტანა რაც შეგვეძლო ჩვენი მცირედიწვრილი მაინც და აი მაშინ სწორედ ჩემი პროფესიის ერთგვარი ცვლილება ტრანსფორმაცია მოხდა და ავირჩიე საჯარო მოხელის ძალიან რთული პროფესია მაშინ გავიარე ტასისის სახელმწიფო მოხელეთა კურსები და მივიღე ძალიან დიდი ღრმა და საინტერესო რთული გამოცდილება უკვე პრაქტიკული სხვადასხვა სფეროში მუშაობისა და იქიდან ვცდილობ რომ ყველა ის დავალება რომელსაც განგებამ თავაზობს შევასრულო კეთილსინდისიერი დღეს მოღვაწეობთ და განსხვავებულ სფეროში თეატრის დირექტორი ბრძანდებით რო გითხრათ თქვენს ამჟამინდელ სამსახურზე გუნდზე ამდენ საინტერესოა ამ ადამიანებთან ურთიერთობა რა თქმა უნდა თეატრში უკვე ძალიან დიდი ხანია განგების და ოფრისნებით დამევალა ეს სფერო და მუშაობ და შრომობ და შემიძლია ჩემს ძალას და ენერგიას ამ სფეროს ვახმარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თეატრი ზოგადად გახდება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის ვიდრე ის ამჟამად არის იმიტომ რომ ყოველთვის მწამდა სხვადასხვა როცა სხვა სამსახურში ვიყავი მაშინაც როცა ბავშვი ვიყავი და თუნდაც სკოლას ვამთავრებდი მაშინაც ახლა ხაც იხსენებდნენ ზუსტად ჩემი მეგობრები და ჩემი კოლეგები იმას რომ ჯერ კიდევ სკოლის დამთავრების დროს რაღაც დისკუსიები მქონდა ხოლმე ამ თემაზე და ძალიან მინდოდა რომ
ასე ვთქვათ, კულტურას, ხელოვნებას გაცილებით მეტი ყურადღება ჰქონოდა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ კულტურა ყოველთვის აყალიბებს საზოგადოებას, განსაკუთრებით თეატრს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს მარადცოცხალი ორგანიზმია. ეს არის ორგანიზმი, რომელიც არასოდეს არ ბერდება. და ასურას უხუმრობით ვამბობ ხოლმე მიუხედავად იმისა, რომ მთელი მე-20 საუკუნის განმავლობაში სულ წინასწარმეტყველებდნენ, რომ აი თეატრი დაკარგავს თავის ფუნქციას და თეატრი მოგდება. არა ბატონებო, თეატრი ყოველთვის სიცოცხლებს, თეატრი ყველაზე სიცოცხლის უნარიანი ორგანიზმია, იმიტომ რომ აი სულ ცოტა ხანში ჩვენ ძალიან მალე მოგვეზრდება ყველანაირი ვირტუალური ურთიერთობები, ყველანაირი ეკრანი და მონიტორი და თეატრი ცოცხალი ნებებით და ცოცხალი ორგანიზმით იქნება მარადიული. და ეს ყოველთვის მოენატრება ადამიანებს. ამიტომ რაც უფრო მალე გავაცნობიერებთ ამას და რაც უფრო მეტად ვიზრუნებთ თეატრის გადარჩენისთვის, თეატრის განვითარებისთვის, საზოგადოებაც უფრო მეტად ჯანსაღი იქნება, მეტად გავაჯანსაღებთ და ჩვენ ახალგაზრდობასაც უფრო მეტ საფიქრავს და უფრო მეტ, ისე ვთქვათ, ცხოვრების აზრს მიცემთ. პირველი სიყვარული. პირველი სიყვარული. არ მახსოვს, იცით, არ მახსოვს, იმიტომ რომ მეუბნებიან რომ თურმე ბაღის ასაკშიც და მე რაღაც აი ამ პერიოდში ვიდრე სკოლაში მივიდოდი, რაღაცა გადაცემები მქონდა, მაგრამ ჩემი სამწუხაროდ არ მახსოვს, იცით როგორ მინდა რომ გამახსენდეს, რა არ მახსოვს. ხო და აი სხვები რომ მეუყვებიან ხოლმე როგორ ესე მეუბნები, როგორ იყო? აი შენა ესე და აი ეს ვიღაც იყო კიდე ვიღაცა და თქვენ რაღაცა ესეთი ერთ-ერთი. ვაიმე როგორ მაინტერესებს მირანდა შენ და ესა, მაგრამ არ მახსოვს. როგორ ფიქრობთ, აი ეს გზნობა რა ფერია? სიყვარული წითელია და ალისფერი და ესეთი მეწამულისფერია და აუცილებლად ესეთი უნდა იყოს, იმიტომ რომ ცირა სიყვარულია ღმერთი. ეს ყოველთვის უნდა გახსოვდეს. სიყვარულია თვითონ ღმერთი და როცა ღმერთია საუბარი, ღმერთია გული, გესმით, სისხლია, ძარღვია, ყველაფერია და ეს ყველაფერი აუცილებლად ალისფერია. ამიტომ აუცილებლად ესეთი კაშკაშა. სიკეთე რას ნიშნავს თქვენთვის? ცხოვრების წესია. სიკეთეა ცხოვრების წესი, არ შეიძლება სიკეთის გარეშე ადამიანი იარსებოს, ადამიანად ვერ შედგები, ვერ იქნება. ამიტომ ყოველდღე ალბათ მას უნდა ვცდილობდეთ ვეცადოთ რა ჯერომეთ სიკეთე ვაკეთოთ. მადლი ქენი, ქვაზე დადე და შედეგს უნდა ელოდები, წადი სხვა მადლი ქენი ეს. ძალიან კარგი ნათქვამია, ჩემთვის უსაყვარლესი ლიტერატურული გმირის მიერ გამოთქმული, გახსოვთ ალბათ ჭაბუამი რეჯიბის ათათაშხიაში. ნანო თავყელიშვილი შირელის ამბობს ამ ფრაზას. არაჩვეულებრივი ლიტერატურული გმირიც და ძალიან კარგი ფრაზა, ძალიან გონიერი ჭკვიანი ქალბატონი. მადლიერებას რაც შეეხება, ნიჭი რამდენად არის და საჭირო ეს? იცი რა, ადამიანი თუ კეთილია, ადამიანი თუ ღვთიური ცნებები ცხოვრობს და მაშინ სიკეთე ჭარბობს, აი მეორეს, ხო, ბრძოლაში ვართ ვუმობილად, ადამიანი ცხოვრებას ბრძოლაა, ხო? თავისთავად მადლიერებაც მოუდეს, იმიტომ რომ უმადური არ შეიძლება კეთილი ადამიანი იყოს. უმადური მაშინ ბოროტ სამარჯვებინებს შენში. ცხოვრება ბრძოლაა, საკუთარ თავთან, სხვასთან არა, საკუთარ თავთან. აუცილებლად უნდა აი ამ ბრძოლაში იყო ბოლომდე, ბოლო ამოსუნთქვამდე და როდესაც აი ამ სიკეთეს ამარჯვებინებს საკუთარ თავში ბოროტს. მადლიერი ხარ, უფლის მადლიერი ხარ, განგების მადლიერი ხარ, ცოცხალი რომ ხარ, ახალი დღე რომ გითენდები, ზე რომ ამოდის. ღმერთთან ერთად და ღმერთის გარეშე. ღმერთთან ერთად უნდა ვიყოთ ყველა წამიერ, ყველა წუთიერ, ღვთის გარეშე არ არსებობს არაფერი. არაფერი არ არსებობს ღვთის გარეშე და არც უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა, გამორიცხული. ეხლა ხანს გარდაიცვალა ჩვენი საოცარი პოეტი, ბატონი ჯანსუღ-ჩარკვიანი. აუცილებლად მინდა რომ ეხლა ათელი დაუმკვიდროს უფალმა სამასის თაობა იყო და გამახსენდა ეხლა, იმიტომ რომ მას ძალიან ბევრი ლექსები ჰქონდა მიძღვნილი საერთოდ აი ამ თემისადმი, უფლისადმი და თაობა იყო არაჩვეულებრივი. ბატონი ჯანსუღი ერთ-ერთი უკანასკნელი მოხკანია იმ თაობისა, რომელმაც გაზარდეს, იცით, ჩვენი თაობა გაზარდეს. ჩვენზე ცოტა უფროსებიც, ეს 50-იანელები იყვნენ, რომელსაც სამწერლო ასპარეზზე გამოვიდნენ გასული საუკუნის მეორე ნახევრიდან და საოცარი დიდი მწერლები მათ გააგრძელეს ის ტრადიცია, რაც ილია ჭავჭავაძის ათერთდავრეულთა თაობამ დაიწყო 19 საუკუნეში და ღირსეულად გააგრძელეს, იმიტომ რომ ამ მწერლებმა ყველა ნოდარ ტუმბაძე, ჯანსუღ-ჩარკვიანი,
ვთქვათ, შოთანიშნიანიძე, მურმანლებანიძე, ანა კალანდაძე, რა ვიცი, რამდენი ჩამოთვალო, ტარია ჭანტურია და ბევრი ეს ის თაობა იყო, რომელთაც გურამ ფანჯიკიძე, ადამიანები, რომლებიც აი წელობასთან ერთად საზოგადო მოღვაწეს, ეს ძალიან საინტერესო ფუნქცია შეითავსეს და მთელი ეს მეორის ნახევარი მე-20 საუკუნის მათ ისინი აყალიბებდნენ ბევრ სხვა ვთქვათ მოაზროვნეებთან ერთად საზოგადოებრივ აზრს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მე ვფიქრობ მათი მოღვაწეობა. ბატონ ჯასუხი თქვენ ღმერთს ემკითხეთ და ბატონ ჯასუხი წერდა ჩემი დიდების მეუფე შენ ხარ უფალს მიმართა უფალი ძალთა და მაცხოვარი უკუნისამდე ყურს ვუგდებ შენს ხმალს და ქვეყანაზე დავამცხოვანი სასაცილოა სუყალა მტერი ვინც კი საჩემო დაგეშილია სულ რომ დაიქცეს ქვეყანა მთელი შენ ჩემთან ახარ არ მეშინია შენ ახარ ჩემთან ჩემი წილი მზერაც ამოვიდა შემოგზანდებით აძარში ცხეთას სათნოებითა და წყალობითა მაგრამ ვითხარი ასე უბრალო ციცოცხლეთვის ვის გაუწირავს შედნამი ფარე მაგრამ უფალო არ იტყვევისგან შინაურისგან ასეთი ლექსი ქონდა მართლაც ათოს ბატონ ჯანსუღი არაჩვეულებრივი ადამიანი და ეს თაობა საერთოდ მე მადლობას ვუთლი მათ ჩემი სახელითაც და ჩემი თაობის სახელითაც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამაზე წუთი და აღმაფენა მახსოვს მათი საჯარო გამოსვლებით მათი ნაწერით და ნაღვაწით მონიჭებული გადაწყვეტილებებს მარტივად იღებთ? მარტივად გადაწყვეტილების მიღება საერთოდ არ შეიძლება. შენ უნდა გაზომო ქართობა თქვა ეს და ერთხელ უნდა გაჭრა, მაგრამ აი როდესაც საქმეს ეხება და ხანდახან ვისაც ისეთი სწრაფად უნდა მიიღო გადაწყვეტილება რაღაც მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა შეგეძლოს მეტყვი, როცა ხელმძღვანელი ხარ და რაღაც მეტი პასუხისმგებლობა გაქვს კიდე. ძალიან ცნობილი გამოთქმა და მოსაზრება უნდა გადავამოწმოთ, ასე ვთქვათ, თქვენთან მიზანი ამართლებს თუ არა საშუალებას. მაგეველისთვის იყო ეს, ჩვენ მართლა დაგვიფაროს. რა თქმა უნდა, მიზანი არ ამართლებს საშუალებას, საშუალებებიც ადამიანმა იმის და მიხედვით უნდა შეარჩიო. ვინ ახარ შენ? რამდენად ღირეული და ღირსეული პიროვნება ხარ? და მიზანსაც შესაბამისად ამ საშუალებით უნდა მიაღწიო ყოველთვის. მხოლოდ ღირსეულ ადამიანებს შეუძლიათ ღირსეული საშუალებებით მიზნის მიღწევა. თვალები თუ არის სულისარგე? ალბათ ასეა კი. თვალების და საერთოდ ადამიანის ანატომია საკმაოდ საინტერესოა უფალმა ძალიან. სიმფონიასავით აწყობილი ანატომია მოხდა და არ მიყვარს ხოლმე მაშინ ჩარევა ზედმეტად. უფალი თვალითაც და ბევრი სხვა რამითაც ადამიანს ძალიან ამაზად ხატავს. გემოვნებაზე თუ დაობენ? დაიდავნ ალბათ. მე ისეთ სფეროს წარმოვადგენ, რომელსაც პრეტენზია აქვს ამ შემთხვევაში ხელოვნებას და კულტურას, რომ გემოვნებაც უნდა ჩამოაყალიბოს საზოგადოებაში. ამიტომ ვცდილობ ხოლმე ყოველთვის, რომ ის რასაც ვქმნით, გემოვნებიანი იყოს და შესაბამისად საერთოდ ეს ცოტა პრეტენზიული განაცხადია, როდესაც ადამიანებს საზოგადოებას რაღაცას თავაზობ, მასიურად თავაზობ, რომ ის უნდა იყოს ღირსეული და გემოვნებიანი აუცილებლად. ამიტომ უნდა ვიდაოთ, ვიკამათოთ და განმავითაროთ ასე ჩვენი გემოვნება. გამორჩეული და საყვარელი ადგილი თქვენთვის რომელია? რა თქმა უნდა ჭიათურა და რა თქმა უნდა ჩემი მშობლიური სოფელი. ამ ბოლო დროს ძალიან გამიმძაფრდა ჩემი მშობლიური სოფლისადმი, ჭორვილისადმი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩემთვის ძვირფასი ადამიანი მივაბარე. იქ საგვარეულოს საძვალეს. ამიტომ ეს ადგილი ჩემთვის რაღაც საკრალურია და აღნიშნულოვანი. ჩვენ შესავალში ბევრი ვისაუბრეთ სამშობლოზე, ასევე ვისაუბრეთ ქალაქზე ჭიათურაზე. კიდევ ერთხელ მინდა გკითხოთ, აი რამდენად მნიშვნელოვანი არის აი სამშობლოს აღქმა ადამიანისთვის, მშობლიური გარემოს, მშობლიური ქალაქის? მირანდა შემოსაყვარებლად, ცით რა ჩემი თაობაც საბედნიეროდ გავიზარდეთ. აი ამ რაღაც ასეთი მუდმივი შეგრძნებით სამშობლოს. ხშირად ვამბობ, რომ 90-იან წლებში ჩვენ დაკარგული თაობა ვიწოდეს იმის გამო, რომ ძალიან ბევრი საუკეთესო ნაწილი ჩვენი თაობის ვაჟკაცებისა, მამაკაცები, ახალგაზრდა ბიჭები დაეცნენ თავისი სამშობლოსთვის ბრძოლაში.
წეგარ ვამბობდი უნივერსიტეტში. როდესაც სწავლობდით, აი მაღალი კორპუსში. იქ მარჯვენა მხარეს ახლა უზარმაზარი სასაფლაო რო იყო, ის სასაფლაო არ არსებობდა. პირველი ჩვენი თაობა გაწვა იქ ჩაწვა სასაფლაოზე. ეს ადამიანები, ვინც სამოქალაქო ომების შემდეგ დაიღუპა. რა თქმა უნდა, ამ ძალიან გამძაფრებულ და ძალიან ისეთ მტკივნეულ აღქმას სამშობლოს განცდისა ერთი და ორი თაობის ძალისხმევა არ იყო ამას. რა თქმა უნდა, საუკუნეები აყალიბებდა, რომ ამ მდგომარეობამდე მისულიყვნენ თაობები, რომ საბოლოოდ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოეცხადებინათ. სანუკვარი მიზნისკენ მისულიყვნენ. დიახ, ამას თაობები დაჭირდა ძალიან ბევრი მოაზროვნე ადამიანის ძალისხმევა, სისხლი და ოფლი გაღებული თავისუფლებისათვის და აი ბედნიერია ჩვენი თაობა, რომელიც ამას მოესწრო და რომელმაც აი თავის რაღაც რეალობად აქცია თაობების მიერ ნანატრი და ნასათუთები ოცნება. ამიტომ სამშობლო ის არის, რომლისთვისაც ყოველთვის ღირს თავგანწირვა, თავდადება და სუფლის მებოძებული ერთადერთი სამოკვარი ადგილია. ევროპაზე რას გვეტყვით, რამდენად არის შესაძლებლობა ახალგაზრდებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის თუნდაც? ევროპა არის ღირებულებათა სისტემა, მინდა მე ასე მგონია. ის ღირებულებათა სისტემა, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის. მე არც აზიურ ღირებულებათა სისტემის წინააღმდეგი ვარ, მით უმეტეს ამ ბოლო დროს იაპონიაც და ჩინეთი ძალიან სერიოზულ წარმატებებს აღწევს. არც ინდური, ესე ვთქვათ, კულტურა და მათი ძალიან ღრმა და დიდი ტრადიციები აქვს ხელწამოსაკრავი რო იყვნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, მაგრამ ევროპა ჩვენი სახლია, იმიტომ რომ ჩვენ ამ კონტინენტზე და მართალია ევროპისა და აზიის გასაყარში და სრულიად განსაკუთრებული ხასიათი ჩამოუყალიბა ქართველს ამ გეოგრაფიულმა მდებარეობამ, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენ სახლში ვგრძნობთ თავს, როდესაც ევროპაში ვართ, ამიტომ ამ ღირებულებების ერთგულებაა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მთავარიც, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვიცით რა, თავისთავად არაფერი არ ხდება ადამიანებმა, ყველა ვინც ამ კონტინენტზე ცხოვრობს, ბევრი უნდა ვიზრუნოთ, ვიშრომოთ და ვაკეთოთ იმისათვის, რომ ეს ღირებულებები გადავარჩინოთ. არც ევროპას არ შეიძლება კონდეს ესე ვთქვათ, სათქმელი ისიც ვითარდება და ყველაფერი ის რაც გადასარჩენია და რაც მართლა ღირებულია უნდა გადავარჩინოთ. ყველამ ერთად. იმისთვის რომ მე ცხოვრება გავაგრძელოთ. თავისუფალ დროს როგორ ატარებთ? ხო, თავისუფალი დრო თუ ქვია ამას, ძირითადად რა თქმა უნდა ცდილობ, რაც შეიძლება ახალ ძალიან მეხმარება ამ ბოლო დროს, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელი, იმიტომ რომ არის ჩვეულებრივი საშუალება ახალი ინფორმაციის მისაღებად. სოციალურმა ქსელმა მოგცა იმის საშუალება, რომ სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა ქალაქებში მყოფი ჩვენთვის საინტერესო ადამიანების მოსაზრებები ნებისმიერ წუთს მოვისმინოთ, გავიაზროთ, მივიღოთ უახლესი ინფორმაცია და ძალიან საინტერესო. ამიტომ თუ ამას დავარქმევ თავისუფალ დროს, ძირითადად აი ვცდილობ, რომ შევავსო ჩემი, ასე ვთქვათ, ცოდნის მარაგი სიახლეებით, რაც დღეს ხდება თანამედროვე სამყაროში. მუსიკას თუ უსმენთ? რა თქმა უნდა. რა ჟანრს საჭიროებთ? უპირატესობას. ყველა ჟანრს უსმენ, მაგრამ ძალიან მიყვარს კლასიკა, ყოველთვის მიყვარდა კლასიკური მუსიკა და საერთოდ ყველაფერს კლასიკასთან არის კავშირში, კლასიკური ჯაზი მიყვარს და მიყვარს ყველაფერი ის, რაც ღირებულია. როგორ ფიქრობ, წარმატება თუ არსებობს შრომის გარეშე? იცით, არა, ნაკლებად არ არსებობს. შრომის გარეშე საერთოდ არაფერი არ მიიღწევა, იმიტომ რომ ძალიან თქვი ახლა სამფუფლის გარეშე არაფერი არ ხდება და უფრო მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, ადამიანს ამა თუ იმ წარმატებას არ გონებს მხოლოდ და მხოლოდ თავდადებული შრომის, ხწის და ასე ვთქვათ, გულმოდგინების შედეგად. ეს არის აუცილებელი პირობა იმისათვის და თუ მაინც რაღაც ხდება ისე, რომ მართლა ჩამოვარდა ციდან რაღაც და თავში დაგეცე როგორც იტყვი. აი Einstein-ს რო დაეხმარა, შენც უნდა გაკვეთილი გამოვიტანო, იმიტომ რომ ეს ყველა თუ არ გაიაზრე, რატომ ხდება ეს და თუ არ გააგრძელე ძალიან ისე კეთილსინდისიერად შრომა, საოცრად დაკარგა ამას ყველაფერს. მოგზაურობა თუ გიყვართ? ო, როგორ არა, ძალიან მიყვარს მოგზაურობა.
სამწუხაროდ ამ ბოლო დროს არ მაქვს იმდენი დრო და საშუალება ჩემი სამსახურებო მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ თუ ვახერხებ ხოლმე გასვლას. ძალიან მიყვარს ქვეყანა სანახავად არის გაჩენილიო. კონსტანტინე თქვა გამსახურდია. თარაში მყავს თქვა ინა გახსოვთ ეს არაჩვეულებრივ ნაწარმოებში და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა ყველაფერი რაც შეუქმნია კაცობრიობას ნახო, საკუთარი თვალით შეაფასო საუკეთესო ქმნილებები და ძალიან მინდა ხოლმე რომ ეს შეძლო ყველაფერს ნახო, მაგრამ საშუალება არ აქვს. ყველგან მიმოგზაურებდი პირადად და იყოს ამ საშუალება. რა თქმა უნდა, ყველაფერს ნახავდი ევროპასაც, აზიასაც და ამერიკის კონტინენტსაც. აი, ყველაფრის გათვალისწინებით ცხოვრება არაფერია, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ყველაფერია ჭრელია და იმიტომ არის საინტერესო. იმიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი. ყველაფერი უნდა იყოს. და ცხოვრებასთან ჭიდილი და საკუთარ თავთან ჭიდილი აი ცხოვრების გამოწვევების პირისპირ არის ძალიან საინტერესო თავისთავად. გვიმრავლოს უფალმა, ეს ჭიდილი გვიმრავლოს საკუთარ თავთან, ესეთი მუდმივი ომის კონტექსტ. უნარი, ძალა. იდეალური დღე როგორია თქვენთვის? ყველა დღე იდეალურია. ყველა დღე განსაკუთრებულია და თავისუფალია. დღევანდელი დღეც იდეალურია, იმიტომ რომ საშუალება მაქვს ვიჩნდა შენთან ერთად დავისაუბრო. და რაღაცები გავიხსენო. მადლობას ვუხდი იმ ადამიანებს, ვინც დროს გამონახავს და ყურადღებას მოგვაყურებს, იმიტომ რომ ცოტა პრეტენზიული განაცხადია ახლა ეს რომ საუბრობ და ვიღაცა უნდა მომისმინოს. ამიტომ წინასწარ ბოდიშს ვუხდი და მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ყურადღებას მოგვაყურებს. ბოლო კითხვამდე დაგისვათ, თქვენ კითხვა ხელისუფალს როგორ ჟღერს? არა, კითხვები რა თუ რამე მაქვს ხოლმე ყოველთვის პირადად ვეუბნები ყველას და მოსურვილი მაქვს უფრო, იმიტომ რომ უსურვო ახლა ახალი ხელისუფლება მოდის ჩვენს ქალაქში, ჩვენს ძალიან საყვარელ და ძვირფას ადგილზე და ძალიან ბევრია საკეთებელი აქ, ძალიან ბევრია საკეთებელი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები ქალაქსაც და თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებასაც უკეთეს გახდიან, ვიდრე ის დღეს არის. ეს მინდა ვუსურვო. უფლის შეძენა ქონდეს ყველას და წარმატებები. წარმატებებს გისურვებთ თქვენს. აქვე დავამშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, ეს იყო გადაცემა ყველაფერი და ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით.